Riscaldatevi per bene. Tra poco si entra in azione. Oh, pigio, annata lì, rata l'eova, o pilla, e srarci. Rata lo dice, c'è mano, greci. Ora, ho visto, c'è, ma è di sami, ho chiuso solo mai il papello. Ma che le cari, io ti ho fatto i grossi. Mi ricordo di mandare a carriera. Occhio alle spalle. Fine del riscaldamento, si aprono le danze. E cazzo, ma si acclaps, comanda, snacket. Ne tu arga tu ha luba și e. Bicu, ai baușeri, ce ai să... Da, da, te-ai nărche oare să ați, nu? Erti saat. Erti samic ai hel, uita mă, știu. Erti mă uigăt, da? Ca uita da mă uigăt. Samuș asta e. Ce mă sula da mă uigăt, că e vreo ce mă uigăt, da mă uigăt. Indica un punto di lancio, conduci tu in linea. Ah, sta muscia ci ha posto in linea, ma guarda. Noi da lento un bravo con la fissa, calve te camo utane. Ah, ho visto, io sto c'è, ma povel de camma shops, ragazza, i ara, scoda. Ostile in discesa nell'area, occhio in alto. La scoda o sarici stanas. C'è mi qua, ho cargat gesmit. Sì. Ucrana ta mi uti ga vase. Fuoco autorizzato. Indico una mitraglietta. Escai ara ke bi gajmi. Ta moqtavi me. Ja me khmar, chem tan arutsia. Tu ragatsa update-i gamaketebine ta. Si ipo. Maru, gushiro chaagde gapteti. Tak sadia. Ho visto il nuovo e di darò da uiti nei posizioni o tre da uiti. Bersaglio taglia disponibile, diamoci da fare. Sota full, sota full. Vede da motca nuovo, sa. Vado qui. Mega argimo da campo disponibile. Voga. Arrisci, ci. Pazqobeli bulfro giginda mcheglo tu ga. Memak, memak. Lanciamento alleato in arrivo. Sami delento uovi da ici. Ah. Out, pronebi mind. Me arminda, iki de benderasa. Nu mă aștept de uoftanul. Anu, arcos, ho arave. Arave, mi tamo boni ardisken. Ai, vapsi amat tau ce cavolari. Meta confermata. Ce nu dagi gn ahal sniperi ga intereseps, tu qlezem. O, ara, ara, qlezem qidia. Mains ka arimirchen. Схванаери да мизнеба, га иги ам имис колдуарисия има снайперებს და ვერ ვამუღან. О, გვერდი და. ხო, მაგრამ უფრო ზუსტია რა. Да, არ ვიცი, დამუღანებული რაც მაგ იმასვის ვეკნა. Уа, ნემიკო ин воло. Бегу, რაღაცა Battlefield-ი გამოდის. ნისში. Э, ყლეობა გააჯმევინ მე. მე ვთამაშობდი მაგას, Battlefield-ს ვთამაშობ. Ad gadarbian es qlebebi gargavi. Magaziyas tanshi chi. Oy, aponat magaziya am qlebs. Taze arian.
აუ იქ მაგარი დაკა დახვდა თურაც. აგერ ორი კაცი მყავს წინ ისე. დააგდეს ესენი, მაგრამ ყველა თუ დააგდეს ხუიოზნაეთ, აგერ არიან თაზე. მოდი ეგრევე ორი კაცი დიო. ხილა დაგველო და ერთად გავძავოთ. ისენი სად იყვნენ ახლა? ისენი იყვნენ მეორე ტიმი. უავი დაიჭიტა. უავი ალეატო ინ სორბოლო. აფიოს კანსიონე რადარ. ხარი. მოვიმენტო. ინორატე. სად დის მიწის ქვეშ არიან დამოტ. ბარა ბიჭო აქ კემპერობ. მოიცად ერთ თუთი აქედან დავადგინე. ერთია. მოვიმენტო. ჩემი დედა მოტყა. დანოკილი იყო ეს შეჩი. დაგიგდე? მესამე კალონკასთან. კალონკასთან კი არა, ჰაერში შეჩი, ნაბერა. ერთადო მარკატო. ოიმე. უაბი ნემიკო ინ ბოლო. გადმოდიან აქიდან, უეჭვენ. ეგან დროს აკეთებს. რა უავი, აბა უავი, აუ. უავი ალეატო ინ სორბოლო. აფიოს კანსი. ტიმ ნემიკო სტა ინ სეგუენდო. კამბიო პოზიციონე. მანქანით მოდი. საღო. აგერ არის. მე და კონფერმანდა. უაბი ლიკვიდაცია სავარაუდოდ. ვაფშე ლიკვიდაცია ხო? აიცა თხილა როცა. ბიჭო ეს სა 4 კაცი დავაგდეა და როცა. უაბი ალეატო ინ სორბოლო. აფიოს კაცი. ერთი ახლა. კამბიო პოზიციონე. მარჯვნი. არის, შეჩემო გონი არა ამანდ. და ერთი აქ დგას. კი, არის იმას მანქანას. უკრინდან მესურს. დავაგდე. უკრინდან მესურს. დავარდა. ერთი აქ დგას. აფერმატივო. არა, აქა. მაღაზიასთან დააგდე? კი, ეს აქ დავაგდე ეს პლემა. მაგერ სახშია აქა. ნემიკო მარკატო. დავაგდე. იარი ხარ? ხედავ. გადმოუხდა, ე. მეორე გადმოხდა. ლანჩო უნა გრანატა. დაბრიდეთ? აი, იქით გადავიდა. სახანძროში ერთ. იქიდან მოდიან, ტივიდან მოდიან ჩვენკენ. ტივიდან კი არა, აქიდან მოდიან. ტივიდან არა, ტრეინიდან შეჭი. ტივი. სამი კაცი მოდის. ტრეინდან ზევი დაგხვდებიან, ის მანქანას იღებს უეჭველის ხლე. იმან ის გადავიდა, აგერ 4 კაცი გვიტევს, სამი კაცი. აკა. მოვიმენტო. დავაგდე ერთი და ადრე ესე. ო, მაგას გავარტყი, მაგ დედა მოტყუს და რატო არ მოკლა, თო? შენ დაგდებულის მე. ეგა დაიბრიდა, ხო? ორი მაგარი ლავა. ხილა თუ. ვაიმე. გაგინდო და არა გიგი ფლენდო ისქულია ლავა ანდახან აიცი ხოლმე რა კომპანიონ ელ გულაგ ზახარი შენ ვინ დაგბრიდა ვინდა ქვევიდან შენ გიყურებდი და დაბრიდა კომპანიო ფინიტო ნელ გულაგ ქი სოპრავივე ლი ტორნა ინ პრიმა ლი ორი კაცი მყავს ქვევი შენთან ჩამოხდნენ არა. აი ხა ჩამ. აგერ გადმოხდა ერთ. კამბიო პოზიციონე.
ერთი დავაგდე. Sada ekle. Attenti. Ciao, ciao, ragazzi. Tavordo, ho? Ciao, ragazzi. Ekzevidan daagdo vigatsa. Au, chemi aragebi augia. Agergdi, ak uechveli, ai. Movimento. Ის ზედაკაცი ვიღაცამ დააგდო. ვიღაცამ დააგდო, ხო. მე არ დამიგდია და ვიღაცამ დააგდო. ავგუსტოთ. ოდეს მოიცერთ ამ სადღაც. ვიღაცები ყავს აქ. ეხლა, ეხლა. ო, აგი სამი კაცი დააგდო. ნიცოცხლებს თავს ეკლე. დავაგდე ორივე. მოიც არიჩქარო ერთსა. ა, ორი? ორი და ორი. მაშინ უტე. ვიღაცას უტევდა ეს. შევიდა სახში. სახში შემოვიდა ეს. ერთი ყია დააგდე. ერთი ყი არაუშოს. მიდი, გავწოს ხელ, ყლე ეს დაიგე. E ti rimandiamo in prima linea. Se perdi, sei fuori gioco. Guadagnati la libertà. Unda ის. Moldio. Ti sei fatto valere. Preparati a rientrare in azione. ბიჭო, ორი დააგდეთ და როგორ უნდა იყოს შეჩემო? მოდიორ ჩემო. მე არ ჩამეთვალა ის იმენთა ვიგა იცოს ხოლმე და შენ დავაგდე. ეგ მეინტენი წია გავარტე, მაგდები დამოწყო სანაერად. აბერა, აი ეს. პრონი გავხადე. სად არის? გადარბოდა, ხო? აი ამას. ამაზე იდგა. ეხლა ვაბრაცი, ეხლა. გადასტა. Арцкнивоц кацი. მარცხენა აგერიდა ბრონი გავხადე და საიდგა იქცო ვეღარ დავინახე. რომელს შეუტიოთ? რომელი მე უნდა ავარჩო ბრონი? მიშკაზეა? არა, ჩამოხტა და საწავიდა ხუიოზმე. ესე ადრე რა გინდა თახო? წამო გავგორსთო თუცებ. ჩო რავის, კი გადმოვდივართ გორგი ლუბანში ჯერ იმაშები რა, აი ბავშვები ჩაიცმევენ რაღაც და გადმო. ბედას უთხრა გორგი იმენია ხა გროპი. შენ დედა აქ შევიდა ხო ის ერთი ყო. უავი გაასწორებდა ეხლა რა. უავი ნიკო იმბოლო. უავი ტუნი მოთხნეს. აგერ ტიპები. ნიკო მარკატო. ორი კაცი შევიდა სახანძროში. ჰეი დაუტ. გამექცა. აი ეს შევიდა. კამბიო პოზიციონე. აგერა გარეთაა. უკნიდან ისურს ვიღაცა კიდეში. გარეთაა შევიდა სახანძროში. მეორე საფულზე სახანძროში. ერთსამი აქაა ეგ დგას. უაპი ნემიკო იმბოლო. შენ დედა შევეცი როგორ? მაგიგდე. შევდივა. ლანჩო უნა გრანატა. ეგა მოკდა ერთი. აუ ერთი ყია, აუ უნდა ერთი ყია. ეგა. სადაა? მოკდა, ერთი დავაგდე და რავი. მეორე საფუძველი იდგა ბიჭო მანდი. ერთი დავაგდეთ ეგ ბენდე. ერთი შენ დააფინიშე, ჩემი დააფინიშებული შენი. მოლოტოვმა დამაგდო შე. ხო, ეგ ეგ. ნიკო პოზიციონამენტი უნდა სტაცია. ზონა სიკური მომენტარა. ინიორატა. ის კიდე ცოცხალია, გამომაყალევებს ბიჭო ეგ როჟო. დედა მარიოა ეს დედა მოწო. რადარზე არა. ლანჩო უნდა სტორდენტე. გაისტანა. ზევით არის, ანუ? არის. ო. ეხლა
აი ცეი ხავედი ვიშკაზე, ალბათ უდავინახო. არ ჩანს. ლანჩო უნა სტორდენტე. ua fin nemico. Granata partita. ჩედულ შენქანა TTP უკვე. ვიც. არ ჩანს. აგერა. რომი გაძურა და ვინმე მარხა. დავაგდე. აქ კიდევ ყავს კაცი და ფთილობიტო. ლენტო მან დაგდებულია კაცი. ვეძებ მაგდები. თავს იწოცხლებ ეს ბოზიშვილი. ვაიმე. ბომბი დაშევე. შეიძლება დახმარება და სულ. ვო. დაგივარდა თუ ისროლეთ. გამივარდ. ყველა დიდი კაცი უნდა იყოს კიდე. ჯარის ფორმაა წვია იმ დედა მოთხო. აკიდი გადა გაუსტანე და მე ეს დადგათ თუ რა. არის კიდე დაინახე სადმე თუ რატო უნდა. არა, გასტანე და ვერა. გონიაკ. აი ერთი. გონიაკ წავიდე. გარეგა. ჰე. ენდერის ტიპი სადიდ გაკინაღამ და გვაგდოდი. ნუ ხუთქან ხო მაგის დედაშვილის. დამო შეხედი და საფრენი და შეხვაჩვენ. აი აქ აქეთკენ ხوار გადავიწიო, აი ლიკვიდაცია მაგაზია. ხო. ელფების მოგდის და ერთი უავიც რა. ბავა, სელს ვიყიდი დამიგდებო და იქ ვიყო ხო და უაო. Fuoco su quel bastardo. Oh, გამეჭირა. მე 2 3 კაცი ალე თუ 2. Vediamo 5 tutto. Dasa da bombas ვიყიდი მე ყავში. 2 კაცია თუ 3. Წამო მაგა შეულტიო. ხაზი არიან მანქანასთან დგან ამ პროსტ. მე მგონი снайპერ ზუმავს. არა. ძას პონეკაცულა, სადღა. მოვდი ვარა. თხილად რა მარტო არ ქნა რა, მოგიახლოდე და მერე. Qui c'è un bersaglio. Una stordente. Partuto. Bonni აღარ არის იმ. კაცი, აქ ჩამოხტა ისე. მოვიმენტო. ჰა, ჩეჩენს ამ მომიშნე. აგე რა ქნა. პეგამინს დავაგდეთ მენდი. გასული. მეორე საქონელზე იდი. Gas in arrivo. Zona sicura riposizionata. დავაგდე. Sniper ის როლობილაცა. Sniper ის როლობილაცა. აი ეგერ იყო გადახდა. ტრეინზე იყო გადახდა. რამო ჩვენ უნდა შევიძიოთ ზონაში. ელო ყველაფერს ხედავო რა იმენა ახალი იმი. ხა დავ იმენა ხალხი დავინახე. კაროჩი ახან თავრეს იასნია უკვე. გონი მთაზე ისვრიან, მთაზე ისვრიან, სადაც გადმოვიარეთ. ბიჭო ტრეინზე ხო არა უვიდ. ტრეინზე იქნება. ტრეინზე იყო წეღან სნაიპერი. გაურისკო. არა. არა, ბიჭო, წეღან აღარ ხულობა. ბიჭო, მე მარცხნიდან შევიდოდი ვაფშე. ეს რო დავიჭიროთ, ნახეთ ცისფერი. აქედა რო ავიდე და ცისფერი რო დავიჭიროთ, მოგები შანსი გეთმე. მოგები შანსი შეძლო. არასვენებს იმენა, ამო ხა.
Пеќо, просто икро да одгет, шуваши, уечо... Амо, магис, дедат смотканц, амо. Чамокта, инак, сегу чамокта, е. Ой, сагер, арахуй, дедат. Аргайсролу, месаме само уйдес. Аргайсролу, яр, ай, магази исхридан чамуагдес, лаваса садац агас, но ишмули тибих тебо даат, ра. Та икидан исролу чамуагдес, да винах. Снайпереби, арьян цин. Кация, кация, як. Немико маркато. Чай шик хуара, куя сверва. Ети куя, ети куя. Куя сверва, као, бичо. Вигацам да, гдуши. Уаби немико им боло. Ара, ами, дей, даше ве. Типи, ягер. Као си тот хлеб суечо, лек. Ара, ара, вери тот хлеб, сверва, хохия лобо. Ара, мем гони, вигаце се лодеба. Марту, ара. Икит мидис. 30 метри, шами гаси, шами гаси. Ерти куя, ега. Дай, брид. 27 метри, киде, тин, тин. Деви, деви, деви. Идея, идея. Араши ми деда, човечи. Просуй смел. Ес там уйде, трябва винме, ще елеба да хилде. Ерти там, брати. Вигас да бомбес ковит. Гаси ин арриво, нова зона си. Аякедан да бомбес. Шейлеба трензи амоуднем, тхилад иqavit. Пичо, ак амосасвлелия, кака ковит кария, гета ом. Уаби немико ин воло. Таукето зона да мере гадавициот акескен, ра. Полоскен, гаси. Гас шеуквет, ра, торе шейлеба укнида мова. Акунда гадмивициот. Уечвали игра унда укнат, бендер. Гас унда шеуквет, хори. Тоа ше е лево, веќе на бузари троси таму водија сме, да, винанек. Ука раме да са бомби, ја раме, ја ркон, да таму... Мемак да са бомби, се, раро и содет. Айгер, миди срола. Мовименто! Хаде, и смеба, еха бе урихал. Ај, сада сме умишне и кам тауе сказраси, да. Кој ви дане срија? На еке дане срија, на ајамат. Цителс. Агер, кац. Орри каце и олова да устан да аруе. Дедам мотхну, вигацам да агдо. Та верум тау. Уреби, да. Ади тугина ненела вишкистрен, гада и цет мега мотхну. Ара, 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 гелу дебит, кац, вертат гада уйдет. Прогу ауку смогис. Нелнело га да уид. Пукунди да на рај не шанс. Да уидкет, ара, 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 шанси ера, моди, моди. Акар да кутен, тавар јега. Ак, ерти каци идга да птхила ди тау. Кај, шен снайпер и хар ме цавали ми сте, бендерас. Ке хмаревит все ова кавар веце. Берсадио маркато, камбио позиционе. Овар мој ниш, аки тефти га си га. Мовименто. Озда 8 метри, ука, не, ленто, шен шко ви стипи, јаре. Гаси ин арриво, нова зона сигурата. 8 метри, имена шен шко ви сте. Аге ра. Арга да варде, раге хоцем. Хода ум тауре. Ги, ги. Шо. Иде, Арик, иде, мартхни, влава, шен харес. Агер, пари ти да се скале. Ај, саде. Е, шемојте, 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 шемојте. Ај, брид. Шо, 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 шо. Про не би хогакс, бендер. И, и, и. Ути има, кројце, бе, да. Мартхни да нуна ше виде, чен да агер корона, а, да. Контакто кон немико. Ма, уаке те пейд гас. Лето, фули дамик дека, фули дамик дека, да се бом шуке да усе кој. Као хаде? Ау еди, шамо хте ју кој би. Хте би, хте би. Иман гаат со схла корона. Ан да, ги со видам. Марџу на контролет. Марц хенам харц каман да кој со видам. Корона и кој акуе чој. А ти чамо дис? Ода корона, корона чамо. Ерсадио маркато. Нико ин дишеза
operativa. Rasi margini, margini, bro, iuret, ra snaiperi. Marchnul komanda kos. Ager, ager, sami gas. Cambio posizione. Posti in bingo. Movimento. Gas in arrivo, nuova zona sicura contrassegnata. Frate, c'è monishnuza, io sami cazzi dai drebian chuen gene. Attacco a grappolo alleato in arrivo. Perti da walk them. Ne mancano 10. Insisti. Mancan azga, sami zega chuen, mancan kuza ugo. Lento broneri cu dar, dar. Dau, dau bron, dau bron, dau bron, dau bron. Attacco in corpo. Lento, cuci, cuci. Agdo. Erti dau agde man, putem. Raggiungiamo la zona sicura. Qui c'è un bersaglio. Lento, a che dan ruoli arrivano, dai punti arrivano, a che dan ruoli. Bicho, sai da, a che dan istruyan chemtan akhvos, kho. Diamoci da fare. To 3-2 var, chechim. Ale. Aura, okay, no puedo ir yo dame. Okay, okay, okay. Costan, costan. Quedo, quedo, quedo. Ahí está, Giger. Nice, nice. Ahí grai, ora. Ogua que está, está. Korgul dage vasa bolo shoti. Kaiko, kaiko. Skio de da ara ta. Bla. Sadamo va kombinatsiyushi tavi. Болох на хепресиженის გამოიერიშ კუთრო დავა მე შემთხვევით არ ვიცი მეთქი რა ხდება გამოვიდე გამო რა ხო ერთი წამ ჩედელოს 11 კილი ბოლოს რო სამ თამაში ყავდა დადე ჩქა ეს დაიწყეთ ურამია რა Задро и кремит квилаус. Кто гац? Чам. Бичо, арге, смис гио рогеца, хи? Да Горги, кай харис гачვენებს вообще? Гони ара ჩვენებს кай харис.